სამსახური არის ის, რაც ყველას გვჭირდება. Მსოფლიოში მრავალი სახის სამსახური არსებობს. უმეტესი ჩვენგანი ცდილობს მაქსიმალურად გააკეთოს ის, რასაც საქმე მოითხოვს. ზოგიერთი ჩვენგანი იცვლის ხშირად სამსახურს, ხოლო ზოგი არა. ფაქტია, რომ არსებობს ისეთი სამსახურები, რომლებსაც არასოდეს გსმენიათ. მიუხედავად ამისა, უცნაური სამსახურები ყოველთვის ეძებენ ხალხს, რადგან მათ ესაჭიროებათ სპეციფიკური უნარ-ჩვევების მქონე ადამიანი. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ელჩენელია და დღეს მინდა მოგიყვეთ 10 უცნაურ სამსახურზე. მაშ ასე, დავიწყოთ. ნომერი 10. პროფესიონალი მძინარე. შეიძლება ცოტა უცნაურად ჟღერს, მაგრამ ამ საქმეს ასე უწოდეს: მძინარე ან პროფესიონალური მძინარე. ადამიანისთვის შეიძლება დიდი სურვილი იყოს, რომ ძილში ფული გადაუხადონ. ძირითადად, ჩვენ უნდა გავიღვიძოთ და წავიდეთ სამსახურში. თუმცა არსებობს სამსახური, სადაც უნდა დაიძინოთ და ამაში ფულს გადაგიხდიან. შესაძლებელია დიდი ფულიც გამოიმუშავოთ. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ სად იძინებთ. პროფესიონალი მძინარე სერიოზულ საქმეს აკეთებს და ემსახურება ბევრ თანამედროვე ინდუსტრიას. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ტიპიური სამუშაო განაკვეთი, თქვენ შეგიძლიათ მნიშვნელოვანი შემოსავალი მიიღოთ. მკვლევარებს რეგულარულად სჭირდებათ მძინარე ადამიანები, რომლებსაც სხვადასხვა საექსპერიმენტო ტესტებს ჩაატარებენ. მაგალითად, მატრასების ბრენდებს სჭირდებათ მძინარე, რადგან შეამოწმონ მათი პროდუქტები. ზოგადად, პროფესიონალი მძინარეს კარიერა საკმაოდ კარგია, თუ თქვენ თქვენთავს კარგად აღწერთ. ნომერი 9. პარაბოლური ექსპერტი. როდესაც თქვენ ასტრონავტად გავარჯიშებენ, ერთ-ერთი პირველი რამ, რაც უნდა იცოდეთ, თავისუფალ გრავიტაციაში მანევრირებაა. შეიძლება რთულად არ ჟღერდეს, მაგრამ გაგიკვირდებათ, თუ რამდენად რთულია ეს. თანდაყოლილი უნარ-ჩვევით ჩვენი ორგანოები გაწვრთნილი არიან, რომ იმუშავონ სიმძიმით. თავისუფალ გრავიტაციაში მოძრაობა შედარებით რთულია და დიდი დრო სჭირდება შესწავლას. ის ხალხი, ვინც თავისუფალ გრავიტაციაში ტრეინინგს ახორციელებს, ცნობილია როგორც პარაბოლური ექსპერტი. ერთ-ერთი ყველაზე ნანატრი და მაღალკვალიფიციური პროფესია კოსმოსურ ინდუსტრიის სფეროში. სინამდვილეში მსოფლიოში მხოლოდ 9 ადამიანია კვალიფიცირებული ამ პროფესიაში. პირველ რიგში მათ შესანიშნავად უნდა გაართვან თავი თავისუფალ ვარდნას. ეს არის ერთადერთი გზა, რომ მოახდინოს დედამიწაზე მიკროგრავიტაციული გარემო სიმულაცია, რადგან ასტრონავტებმა მისიები წარმატებულად დაასრულონ. ზოგადად, პარაბოლური ექსპერტი კოსმოსში არ მოგზაურობს, მიუხედავად იმისა, რომ ის თითქმის ყველა კოსმოსურ მისიის გადამწყვეტი ნაწილია. ნომერი 8. პროფესიონალური დამტირებელი. საყვარელი ადამიანის გარდაცვალება რთული გადასატანია და ყველა თავის გზით უმკლავდება. ზოგი ადამიანი დღეების განმავლობაში გლოვობს, სანამ ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდება, ხოლო ზოგი, რამდენადაც უცნაურად არ უნდა მოგვეჩვენოს, გლოვისთვის პროფესიონალ დამტირებელს კირაობს. ეს საკმაოდ ბევრ ქვეყანაში ხდება. პროფესიონალური გლოვა ათასობით წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ბევრ რეგიონში, მათ შორის აფრიკაში, ჩინეთსა და ძველ ეგვიპტეში. ჩინეთში ძირითადად საკმაოდ დიდი ბიზნესია. სამუშაო მოიცავს დაკრძალვას, გლოვას და სცენის დადგმას. ჩვენთვის ეს ძალიან უცნაურია, თუმცა ჩინეთის კულტურაში ეს ნორმალურია. თუ სამუშაოს კარგად შეასრულებენ, მეტ დამატებით ანაზღაურებას მიიღებენ. ნომერი 7. თეთრი ქუდი. ჰაკერები. თითქმის ყველაფერი, რაც ტრაფიკით, სამთავრობო ბაზიდან სხვა კორპორაციებს ხაზის მეშვეობით მიეწოდება, არის ინტერნეტი. ქსელური ჰაკერობა დღესდღეობით თითქმის ყველასთვის სერიოზული საფრთხეა. ეს განსაკუთრებით ეხება იმ ქვეყნებს, სადაც ინტერნეტი არ არის რეგულირებული. შედეგად, დიდი მოთხოვნაა კარგი ჰაკერების მიმართ, რომელთა ქსელში დაფიქსირება შეუძლებელია. ისინი გამოავლენენ ქსელურ დაუცველობას, მაგალითად, დიდი კომპანიების მონაცემთა ბაზებში და შექმნიან შესაბამის დაცვას. ცნობილი თეთრი ქუდის ჰაკერები დაქირავებულნი არიან მსოფლიოს სხვადასხვა კორპორაციებში და მთავრობებში იმისათვის, რომ ყველაფერი გააკეთონ ქსელის დასაცავად. თუ შენ ნამდვილად კარგი ჰაკერი ხარ, შეიძლება საკონტრაქტო სამუშაოს შესრულებას მიხვდე. ანაზღაურება კი საკმაოდ დიდია. საუკეთესო ნაწილი. არავინ არ გკითხავს, თუ როგორ მოიპოვე ეს უნარ-ჩვევა. რა თქმა უნდა, თუ სასიკეთოდ იყენებ მას. კვალიფიკაციის მისაღებად თქვენ უბრალოდ თავი უნდა გაართვათ ქსელურ დაცვას და არ ივარჯიშოთ ცოცხალ სამიზნეებზე, რადგან ეს უკანონოა. ნომერი 6. აისბერგის გადამტანები. სასმელი წყალი მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში პრობლემაა, იმიტომ რომ დაბინძურებული ნივთიერებებითაა სავსე და მისი დალევა სულ მცირე დაავადებების ტოლფასია. თუმცა ამაზე ხმამაღალი საუბარი არაა საჭირო, რადგან წყლის კრიზისი მსოფლიოს ჯერ არ ეხება. ახლა მრავალი ქვეყანა დედამიწის ყინულის ბუნებრივ რეზერვებს ეძებს. გეგმავენ რომ თლიანი აისბერგი სამხრეთ პოლუსიდან მათ სანაპიროებზე გადაიტანონ წყლის მოსავლის მისაღებად. სამუშაო ეძლევა აისბერგის მოძრავ კომპანიებს, სადაც შეგიძლიათ გაწევრიანდეთ სამუშაოს შესასრულებლად. აისბერგის ტრანსპორტირება შეიძლება შეუძლებელი ჩანდეს, მაგალითად მთის გადაადგილება ან პლაჟის მოპარვა. მიუხედავად ამისა, შუა აღმოსავლეთის მრავალ ქვეყანაში უკვე განიხილეს წყლის სიმცირის სერიოზული პრობლემები, ასე რომ მათ სურთ რეზერვი. აისბერგის გადამტანი კომპანიები უკვე მუშაობენ, რომ პირველი აისბერგები გარკვეულ ქვეყნებში გადაიტანონ. შუა აღმოსავლეთის მთავრობა იმედოვნებს, რომ უზარმაზარი მცურავი აისბერგები ქვეყნების სანაპიროებზე შეიძლება ტურისტების ყურადღების ცენტრში აღმოჩნდეს. ნომერი 5. ფუტურისტი. აქამდე ბევრი დღეს არსებული სამსახური არ არსებობდა, მათ შორისაა ფუტურისტიც. თუ ისე ჟღერს, რომ ვიღაც ზის მთელი დღე და პროგნოზებს ქმნის, ეს აბსოლუტური სიმართლეა. გარდა ამისა, პროგნოზების მონაცემები უნდა იყოს დაცული. ფუტურისტი ამ ჩამონათვალის ერთ-ერთი ყველაზე ხელმისაწვდომი სამუშაოა. ფუტურისტის როლი არის რაიმე სახის მონაცემების საფუძველზე შეისწავლოს მიმდინარე პროცესები და გააკეთოს გონივრული პროგნოზები სამომავლო ტენდენციების შესახებ. მთავრობამ შეიძლება აიყვანოს ფუტურისტი, რათა წინასწარ განსაზღვროს სოციალური ცვლილებები და გადასახადები შეაფასოს. ნომერი 4. საკვების სტილისტი. წლების განმავლობაში საკვების რეკლამირებამ დიდი გზა გამოიარა. შეიძლება თქვენ ოდესმე გინახავთ რეკლამა და გაგიფიქრიათ, ვაუ, ეს რა კარგად გამოიყურება. რეკლამებში ისეთი ლამაზი და გემრიელი ჩანს, რომ სურვილი გაგიჩნდებათ მისი დაგემოვნებისა. რეკლამისთვის საჭიროა მაღალი სპეციალიზირებული პროფესიონალი, რომელსაც საკვების სტილისტი უწოდეს. საკვების სტილისტის დანიშნულებაა საკვების უგემრიელესად მომზადება, რომ კამერაში კარგად გამოჩნდეს. თუ საკვების სტილისტი სახუმაროდ ჟღერს, გარწმუნებთ, რომ ეს ასე არაა. საქმე არც თუ ისე ადვილია. საკვების სტილი არის ხელოვნების ფორმა, რომელსაც ადამიანი დაეუფლა წლების განმავლობაში. ეს რა თქმა უნდა დაჟინებული პრაქტიკის შემდეგ, რაც ასევე მოიცავს ფოტოგრაფიას და ვიდეოგრაფიას. თუ საკვების სტილისტი გახდებით ოდესმე კერძო ფირმაში, შეიძლება ერთ დღესაც დიდ ბრენდში მოხდეთ, სადაც რთულია ითქვას, რომ დაბალი ანაზღაურების საქმეა. ნომერი 3. ლეგოს მშენებელი ოსტატი. ლეგოს აგურებით შესაძლებელია შეიქმნას ნებისმიერი ასაკის, სქესის, საზღვრის ან რასის მქონე არსება თუ ადამიანი. არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხართ ან რას აკეთებთ. ლეგოს ნაკრები არის ყველაფერი ის, რაც უნდა აწყოთ შემდეგი 4 საათის განმავლობაში, რაზეც მალე დანებდებით. მაგრამ ეს ნორმალურია. ჩვენ შეიძლება ვერ შევძლოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არავის არ შეუძლია. თუ ბავშვობიდანვე ლეგოს აწყობს ადამიანი და ცხოვრებისეულ წესჩვეულებად ექცევა, სამსახურის შემთხვევაში ტონობით თანხას მიიღებს. ცნობილია, რომ ლეგოს მშენებელი ოსტატები მუშაობენ ლეგოს ჯგუფში. მათი მიზანია შექმნან რაც შეიძლება უზარმაზარი სტრუქტურები, რომლებიც დროდადრო ინტერნეტის მეშვეობით პოპულარული გახდება. ნომერი 2. ზვიგენის ავზის გამწმენდი. უმეტესობა ადამიანი კარგ დროს ატარებს, როდესაც მოინახულებს ზვიგენის ავს. შეიძლება საკვებიც კი მიირთვან და უყურონ საოცარ მოცურავე ზვიგენს ან ზვიგენებს. შემდეგ კი სახლში ბრუნდებიან. ამასთან ზოგიერთ ცნობის მოყვარეს, ვინც განყოფილებას უყურებს, უჩნდებათ კითხვა: ვინ ასუფთავებს ამას? ეს კითხვა იმიტომ ებადებათ, რომ არ არსებობს ხელოვნურად შექმნილი ეკოსისტემა, რომელსაც ხელით დასუფთავება გაწმენდა არ დასჭირდეს. ფაქტია, რომ არსებობს ზვიგენის ავზის მწმენდავი, რომელთა დავალებაც ზუსტად იმ საშინელ ავში ჩასვლაა. სამსახურის საშიშია, რადგან ზვიგენები ყოველთვის გიგანტურ აკვარიუმში არიან. შეუძლებელია უბრალოდ გააკეთონ სარეზერვო ავზი, სადაც ზვიგენები იცურებენ, სანამ დაბინძურებულ ავზს გაწმენდნენ. მიუხედავად ამ ყველაფრისა, არ არის გასაოცარი სამსახური. წარმოიდგინეთ, დასუფთავებისას თქვენს გარშემო ადამიანებზე გაბრაზებული ზვიგენები ცურავენ. წმენდავმა უნდა შეისწავლოს ზვიგენების ქცევის წესები და უნდა ცურავდეს კარგად. ამასთან უნდა იცოდეს თუ როდის უნდა ამოვიდეს წყლიდან. წმენდავები კვირაში დაახლოებით 30-40 საათს ატარებენ ავზის წმენდაში. ნომერი 1. სუნის მოსამართლე. სუნი არის მნიშვნელოვანი გრძნობა, რომელიც აშკარაა იმით, თუ რამდენი პროდუქტი და ადამიანი ეყრძნობა მას. Საპონს, დეოდორანტს და ასე შემდეგ სასიამოვნო სურნელი აქვთ. თქვენი აზრით, როგორ ქმნიან ასეთ სასიამოვნო სურნელს, რომელიც სხეულზე მოხვედრისას სურნელს ინარჩუნებს და უფრო არომატს მატებს? სუნის მოსამართლეები განსაზღვრავენ საუკეთესო სურნელს კონკრეტულ პროდუქტში. ცხადია, მათ უამრავი ცუდი სუნი ხვდებათ. მაგალითად, მათ უნდა დაყნოსონ იღლიებში წასმულ დეოდორანტებს, რომ გაარკვიონ წინააღმდეგობას უწევს თუ არა დეოდორანტი და შეაფასონ პროდუქტი. ეს შეიძლება საშინელ სამსახურად გამოიყურება, მაგრამ აუცილებელია. თუ ვინმე სამსახური დასჭირდება, რასაკვირველია, უნდა ჰქონდეს განსაკუთრებული სურნელის შეგრძნება, რათა კვალიფიკაცია მიიღოს და საკმაოდ კარგი თანხაც გამოიმუშაოს. მადლობა ყურადღებისთვის. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.